რა გინდოდა ძმა, აიდე რა ქონის, ნახო. კაროჩე რა, მოდით ორი წამით უშუალოდ პირისპირ დამაყენეთ ამ კაცს ხო აზზე ხარ. სომი ბრატ რა, ხო აზზე ხარ, რომ გავაგრძელოთ ჩვენი დიალოგი. ახლა რაც მოგისმინე და რაც შეგატყებ რა და შენ სიტყვას მოусმინე. კაროჩე გაგებული ბიჭი ჩახარ ძმა, არ უნდა გეშლებოდი სიტყვა პასუხი ხო აზზე ხარ რა და უბრალოდ აი ეგ შენი საქციელი ბრატ არ იყო სწორი და ლამაზი ძმა და სწორად მიმართული აი ამ კაცისკენ ბრატ, აგი ედუარდ შევარდნაძე ძმა, ეს კაცი იყო, ვისაც შენ ეგრე მიუდექი ბრატ და არასწორი სიტყვებით მოიხსენიე ბრატ რა და აი შენი გაგებიდან და სიტუაციიდან გამომდინარე ეხლა ჰუმანურად და ადამიანურად მე შენ გეუნები ბრატ რომ ამ კაცთან გაქვს ბოდიში მოსახდელი. ამ ჩვენ ძმასთან გვაქვს მოსახდელი. კი ბრატ, აგერ ედუარდ შევარდნაძესა დაჟე რატომ მას გაქვს მოსახდელი, მე მგონი ისიც ყველაფერი კარგად ავხსენე ბრატ და რამე თუ გაინტერესებს კითხე მკითხე ბრატ, თუ არა და აგერ გეუნები ბრატ რომ მოსახდელია ბრატ. ამასთან დაკავშირებით რატო უნდა მოიხადო? ო ხარაშო ბრატ, კიდე ერთხელ გეტყვი რატომაც უნდა მოიხადო ბრატ. აგერ ქურდი ბიჭები, კაი ბიჭები ბრატ, ჩვენ საქმეზე მივდიოდით ბრატ და შენი საქციელი ბრატ. აუ ორი წამი ბრატ, ნუ მეჩრები საუბარში. ხო კარგი ბიჭები ხარ და ხო ქურდები ხართ, რატო გეჩრებიან საუბარში, იჟვინით შაქრად გაწყვეტენ. კარგი ბიჭი შენ ხარ ბრატ, ჩვენ კაი ბიჭები ვართ. ხო თუ კაი ბიჭები ხარ და ბიჭო, შენ ეხა მაგ კითხვას რომ მისვამ ძმა, შენ რამე ჭვი გეპარება აქ რომელიმეს კაი ბიჭობაში ბიჭო? ჭვი არ მეპარება, პროსტო მე ხო არც უნდა გეპარებოდეს და თუ არ გეპარება ბრატ. შაქრად რო გვეჭრები, ჯერ გაგვეცანი ვინა ხარ და რა ცხოვრებით ცხოვრობ, პაჟიზნე ბრატ. გამიგე? ლიაზე პატიოსანი ცხოვრებით ცხოვრობ ძმა. მერე ბიჭო, პატიოსანი ბიჭო, მას კაი. ედუარდ ორი წამი ძმა, ჯერ სასკარ რატო გიკეთია? პრესტუპნიკი ბიჭი ხარ? რა შუაშია ძმა, რასაც გასამახვილ. აბა მასკით რატომ მიდგახარ ტო? რაზეც ყურადღება იყო გასამახვილებელი გავამახვილე ძმა. და შენ ვინ ხარ? შენ თუ არ ხარ, შენ თუ კაი ბიჭია ხარ და პატიოსნად ცხოვრობ ძმა. კაი ბიჭ რაღაცაზე რატო უმახვილებ ყურადღებას ძმა? მე რასაც საჭიროა ყველაფერზე ხო არ იყო ბრატ, არ იყო, შენგან არ იყო, შენ არ გეკუთვნის, შენ აქ დგომაც არ გეკუთვნის ბიჭო. შენ არ გეკუთვნის არც ქუჩა და არც კაებთან დგომა არ გეკუთვნის. მე შენ ეგრე გეტყვი რა და აი ეგ მაგ სიტყვების გამო კაი ბიჭური ხელიც მოხვდება. დააყარე! დაჭერ! არ კი შო ბრატ. მოიცა ერთ წუთი. ნახავ, ნახავ. კაი, კაი, ორი წუთი, ორი. აუ, კიდე თავიდან არ მომიყვანო ფეხი, ხო? არა. გამოსტერდები. ბიჭო, რატო გაატრაკეს ეს ვაფშე უშუალოდ ჩვენთან თემაში იყო ბაზარზე, რატო ისვრის, ვინ არის? კი, ერთი წუთი აღარ ისროლო ბიჭო, არა. ერთი წუთი რა, მე იცი რა, всё. ჩემია, ჩემ ბიჭო, აღარ ისროლო ძმა. ად დუში ბრატ. ჩემია, ჩემი, აგი ბიჭებო. იზვინი. მერე რატო ისვრის შენიანი თუ არა? იზვინი ბიჭები. ბიჭო, ანუ მე რომ მოვკვდი, მაგიტო რეაგირება გაგეთ, არ იცოდა ხო აზრი ხარ რა მოხდა. ჩემი ძმა საფრთხის ქვეშ დავინახე იყო რა, აი ვიმოქმედ. ხო აზრი ხარ, ძმობის ყურადღება შენც კარგად იცი როგორ არის მე. აუჩე, ეს კაციც ეს ვინ არის? კაი, ორი წამი. აი აყენე. ეს ჩემი ძმა. ეს თქვენი ბრატი არის ესე? ეს ჩვენგან არ არის. კი, ბიჭო, ამას დაველაპარაკე მე და ავხსნი ხო აზრი ხარ როგორ საჭიროა აყენე. ეს ბიჭი თქვენთან არის ბრატ? ვინ? კი ძმა, კი, აგვიყენეთ მაგით სად კაცო. და ბრატ აგერ ვიდგებით და რომ მოიხოდებით რომ მოიწიეთ. დეფიციტი გვაქვს ხო, შვილები იყო ადრენალინი გვისმენ. ედუარდ რა ხოძე? იზვინი ბიჭებო, დახმარების ხელი გავუწვდეთ და მერე გავაგრძელოთ საუბარი. ბიჭო, ავაყენეთ ეს ჩვენი და მივაქციოთ ყურადღება რა. ხო და რავი, ჩვენ არ გვაქვს საშუალება და თუ გვაქვს ააყენეთ რა. აგე ჩვენი ძმა. არა აქვს ბიჭებს საშუალება მე ვიზრუნებ ამბის. ესე მოგება. არა, ლექტორი დაწერეთ რა აღებენ აქ. მასკა რომელს ეკითხა ზე? მე მეკითხა. შუა ერთ წამს რა გამოდიექე. შე პატიოსანო ბიჭო. აი ორი წამი შენ მომისმინე ძმა, მე ამ კაცთან ლეველს როგორ გავიდე? დავამთავრებ, ბრატ. შენ მერე მოგიდგებ რა როგორც საჭიროა, აი შენ ნაკ დაგველოდე ორი წამი. ბიჭო, პლანტაციების მისიას ვეღარ შევასრულებ? ორი წამი გაჩუქე. ხო, გაჩუქი ორი წამი. და XP-ს მომცემს, ხო? აუ სონი იზვინი ბრატ ვერ გავიგე შენი ნათქვამი თავიდან რა. ბიჭებო, ამ კაცს მივაქცევ ყურადღებას, ნახე ხო აზე ხარ ისეთი თემა ეს რომ მაგე მე დამელაპარაკეთ ხო აზე ხარ მიჩემი და მე დამისვათ მაგიკითხები ხო აზე ხარ და მე გაგცემ თავზე პასუხს ხო აზე ხარ ამ ბიჭის. კაროჩე, კაი, მაგ ბიჭს მაგრამ შენ გაგვცემ პასუხს ანუ ხო? გამოვუსვი ძიძა. კაი, ხარაშო, ჯერ უშუალოდ შენ თემასთან დაკავშირებით მიუდგები საქმეს ბრატ და იმას აგიხსნი, აი როგორც თხოვე რო ამიხსენი თავიდან, რატომ აქ ბოდიში მოსახდელიო რა. ჯერ მაგ თემაზე დაგილაპარაკები და მერე ამ კაცის აქციაზე გამეცი შენ პასუხიო რა. კაროჩე ბრატ რა, აგერ სიმონ, რო დაგვხედავ ქურდ ბიჭებს და კაი ბიჭებს, კაროჩე ჩვენ საქმეზე მიმავალ ბიჭებს რო გხედავ ბრატ. ერთხელ რაღაც ისეთი გააკეთე რომ შეგვიშალე ხელი და ჩვენგან ბრატ წესიერი სიტყვა პასუხი წამოვიდა რომ გვაცალეო ძმა რა, ხო აზზე ხარ რა, ყველაფერის ზრდილობის ფარგლებში ხო აზე ხარ რა და იგივე ანალოგიური რომ მოხდა ბრატ და მერე ჩვენგან უკვე რეაგირება რომ მოხდა, აი ზუსტად როგორც შენი ძმაკაცის გამოხდა წეგან რეაგირება ბრატ, შენგან ისეთი სიტყვები დაიხარჯა, რომელიც არ უნდა დახარჯულიყო რა და ზოგადად მაგას ბრატ მე არავის არ ვარჩენ ხოლმე, მაგრამ ახლა ჩემი ჰუმანურობიდან გამომდინარე და შენი სიტყვა პასუხიდან გამომდინარე და შენი გაგებიდან გამომდინარე, მე ბრატ ეგრე მოგიდგები ბრატ, რომ სიტყვით ხო აზე ხარ, შენ ამ კაცს ბოდიშს მოუხდი რა. მოდი ახლა, მე ახლა კი ბაზარი არა ბრატ, მოუხდი ჩვენს ძმას ხო აზე ხარ ბოდიში. ბიჭო, მოდი ახლა შეგეტყვი მე ჩემი მოკლე სიტყვით ხო აზე ხარ, რომ ახლა მე ხო აზე ხარ საზოგადოებაში მიმართე და ესე ორ წაფაზე ხო აზე ხარ გადმოვედი და სიტყვიერად ხო აზე ხარ. მე შენ იზვინ ის მოგიხდი ხო აზე ხარ ჩემი ზრდილობიდან გამომდინარე, ჩემი კაცობიდან გამომდინარე, ის ბოდიში არც ჯუში ბრატ. არა ბრატ. გენაცვალე. ხო და არც ერთ აქედან არ უნდა გაგვიტყდეს ბოდიშიც მოხდა როგორც ხო აზე ხარ ჩვევივე და ძმა, კაი ბიჭები ვდგავართ ძმა, ეგ ვიცით. ხო აზე ხარ იმასთან მე ვიხდით ბოდიშს და ზრდილობიანი და მაგარი ბიჭები რო ვართ ხო აზე ხარ ერთმანეთზე მაგრები, მაგიტო ვიხდი ბოდიშს ხო აზე ხარ და აქ რომ უზრდელი რომ ვინმე იყოს არც მე ვიხდი ბოდიშს, აქ რო კაები რო ვართ ხო აზე ხარ მე ვიხდი ბრატ ბოდიშს ბრატ. იას ნადუში ბრატ. გენაცვალე ძმა. ნუ რა ვიცი, გამოვუშვით ჩვენი ძმის ერთი რა შეგიხვალეთ ახლა ჩემთან კაროჩე, ეს თემა ესე იგი რა სხვა რა სხვა და ბრატ და ახლა იმ ბიჭის სახელი მაინტერესებს წეღან რომ გამეცნოთ წესიერ და პატიოსან ბიჭას რა. ნიკოლოზ გიორგიაძე. სო გენაცვალე ნიკოლოზ, მერე ნახე ბრატ, აქ ჩვენ რო ვზივართ, ვდგავართ კაი ბიჭები და ქურდი ბიჭები ძმა და რომ მოდიხარ და ჯერ ვაფშე როგორც წესიერი ბიჭი ეგრე მეცნობი ბრატ, შენ აქ არ გესაქმება ძმა, აქ შენი ადგილი არ იყო და თუ დგახარ მაინც და საუბარს ესწრები შენი ბრატიდან გამომდინარე და იმის მხარეს იჭერ ბრატ, შენ ესე არ შეგიძლია საუბარში უშუალოდ მე ჩამეჭრა და მითხრა რომ შენ დასაფიქსირებელი გქონდაო და არ დააფიქსირეო ბრატ, მე როდის რა უნდა დავაფიქსირო ბრატ, ოტიდო ყოველთვის ვიცოდი და ვიცი ბრატ და ეგრე არც შეიძლება ძმა, ეგრე შენ კაი ბიჭში ვერ ჩაეჭრები ბრატ, თან მოდიხარ, არც მეცნობი, აი ესე პირდაპირ შაქრად გეჭრებითო ვაფშე მერე გვითხარი ბრატ, ხო აზე ხარ და არ იყო ეგ ზრდილობიანი საქციელი ბრატ შენგან გამიგე? ჯიმა, კაროჩე, ახლა ამ ბიჭს ერთი წუთი. ბიჭო, ახლა ვერ მეხვდა ხო აზე ხარ, შეიძლება რაღაცა საფიქრალი ქონდა ბიჭს, როგორც ვიცი ხო აზე ხარ, რაღაცა პრობლემებში არის და პროსტა ხო აზე ხარ, გოუტაროთ ეს სიუჟეტი ახლა და მე სულ იმას გეტყვი, რომ ეხლა ხო ჩვენ ვიყოთ ისე ხო აზე ხარ, რაღაც რომ საჭირო და საცხარონ შევხვდებით ხო აზე ხარ, სალამი და ჩახუტება გქონდეს და ახლა აღარ გავაგრძელოთ ამბესთან ხო აზე ხარ, მაგიდი არ გინდა. დანარჩენი ბრატ გულის ტკივილი თუ რამე გაქვთ, აგერ ვარ და მითხარით ბრატ. აი გენაცვალე ბრატ, ორი წამი ხელი ბრატ. ორი წამი ბრატ, კაროჩე ეს ბიჭი რამდენი წლისაა რა პაკალენია, ეგეც რომ მითხრა? ვინ ბრატ? აი ეს ნიკოლო. ერთი წუთი ბრატ. კი, ნიკოლო შენ რა. ხო და ნახე ძმაო მაშინ ამ ბიჭს ბრატ ისეთი ასაკი აქვს მით უმეტეს ძმა, რომ აქ მით უმეტეს არ უნდა იყოს რა და თუ არა და. თუ თავის თავს თვლის, რომ შეუძლია აქ კაებთან დადგეს ბრატ და სიტყვა დახარჯოს და მაგის კაცობა და აქვს ძმა მაგდენი შეგნება, შეხედე ძმაო, ყველა პრობლემებში ვართ ბრატ, შენ რა გონია, ქურდები არ არიან, ყველას ჩვენი პრობლემა გვაქვს რა და ეგ გასაправებელი მიზეზი არ არის რა, ხო აზრი ხარ, მაგრამ ამ შემთხვევაში შენი გათვალისწინებიდან გამომდინარე ბრატ, მე შენ გეტყვი, რომ მე ამ ბიჭს აღარ დავებაზრები არაფერსა და მე იმის მოლოდინი მექნება, რომ რა სიტყვაც საჭირო იქნება, შენგან იქნება დახარჯული ბრატ და შენ დაებაზრები აგე შენ ბრატს რა. და შენ ეს თემას რას ხო ბრატს ხელი ჩაუარტყად ხო აზრი ხარ რა და დაშე შენ იმედზე ვარ ბრატ და შენ დაებაზრი ამ ბიჭს კაროჩე. შემოგვერე ბრატუხა, აქანე ბრატ არც ერთს არ დატოვებ, უყურეთ ვიღოთ ყველას უყურეთ ვიღოთ. ზო რას ხონოდ ბრატუხ? გენაცვალეთ ბრატცი რას ხო დავიშალეთ ახლა. და ოდაში რა. თქვენ იცით რა და კაი ამბებში რა. ჩვენცაც ბიჭო, იარაღის ლიცენზია მაღებული.